კადრებმა, რომელიც გასულ კვირას პროკურატურამ გაავრცელა, მთელი საქართველო გააღიზიანა მეგობრებო ჰომოსექსუალური წყვილების პირადი ცხოვრების კადრებს. გაღიზიანების მიზეზი სხვადასხვა იყო, უმრავლესობა აღიქვამდა იმან, რაც კადრებში ხდებოდა. მოქალაქეთა ნაწილმა კი თავად ამ კადრების გადაღების უკანონობა გავრცელება და ჰომოსექსუალობით კომპრომეტირება გააპროტესტა. როგორი აღიარებულებების იერარქია საქართველოში, რა არგუმენტები ჰქონდა პროკურატურას და რას ფიქრობენ მომხდარზე ადამიანის უფლებათა დამცველები? ჯერ ქვეყნის პირველი პირის, მოგვიანებით კი იმავე ქვეყნის მთავარი ბრალმდებლის რეზიდენციასთან შეკრებილი 20-მდე მდუმარი ახალგაზრდა საპროტესტო შინაარსის ტრანსპარანტებით. ეს იყო ბოლო აკორდის სკანდალური კვირისა, რომელიც ყოფილი მაღალჩინოსნების მიერ სავარაუდო დანაშაულებრივი ქმედების შედეგად მოპოვებული იმ ფარული ვიდეო ჩანაწერების აფიშირებით დაიწყო, რომელზეც ადამიანების პირადი ცხოვრების ინტიმური დეტალები იყო დაფიქსირებული. ვაპროტესტებ პირად ცხოვრებაში უფლებათა შარებას. მოიხადოს ბოდიში პრეზიდენტმა, გენერალურმა პროკურატურამ, რომ ამ კადრების გადაღების და გავრცელების გამო სამი ეპიზოდისგან შემდგარი ფარული ვიდეო ჩანაწერის გავრცელებამდე საქართველოს მთავარმა პროკურატურამ სპეციალური პრესკონფერენცია გამართა. მაღალი თანამდებობის პირები აგროვებდნენ ინფორმაციას სექსუალურ უმცირესობას მიკუთვნებულ მამაკაცებზე. ფარულად და უკანონოდ იღებდნენ მათი პირადი ცხოვრების ამსახველ ვიდეო მასალას. პროკურატურაში აცხადებენ, რომ მასმედიაში გასავრცელებელი ვიდეო მასალა ისე შენიღბეს, რომ პირზე ასახული პიროვნებების ამოცნობა შეუძლებელი იყო. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა კონფიდენციალობის დაცვის ხარისხი გააპროტესტა და ქვეყნის მთავარი ბრალმდებელი კონსტიტუციის იმ მუხლის დარღვევაში დაადანაშაულა, რომლის თანახმადაც ყველა ადამიანის პირადი ცხოვრება დაცული და ხელშეუხებელია. არსებობს ზოგიერთი კადრი, სადაც რომელიც იძლევა ამ პირთა იდენტიფიცირების საშუალებას. იმ ხარისხით იქნა შეცვლილი ყველა პარამეტრი ამ ჩანაწერში, რომ კონკრეტული პირის იდენტიფიცირება უცხო პირისთვის იყო შეუძლებელი. როდესაც ადამიანი ხედავს საკუთარ თავს, ის აფექტის მდგომარეობაში ჩავარდება, აი ჩემი საიდუმლო გამჟღავნდა და იმას ვეღარ აუხსნი, რომ იცი და დაფარულია. იმისთვის ხო საკმარისია თვითონ ამოიცნო თავის თავი. ის რომ ვინმე თავის იდენტიფიცირება შეიძლება მოახდინოს, არ არის ეს დიდი საზოგადოებრივი ზიანის მატარებელი. კვლავ ვიმეორებ, მან ისედაც იცის, რომ იყო ამის მონაწილე. სავსებით რეალურია ის მომენტიც, რომ ამ ადამიანმა თავი მოიკლას, ან სხვა რამე ფატალური შედეგით დაასრულოს, ხო? მე არ ვფიქრობ და არ ვთვლი, რომ ჩვენ იმის გამო, რომ ძაფრ და ან უარყოფით ემოციას აღძრავს მსგავსი კადრების ხილვა საზოგადოებაში, ამიტომ ეს ჩვენ უნდა დავმალოთ. ამით იმის თქმა გვინდოდა, რომ მეთოდი, თქვათ, მართვის სახელმწიფო მართვის მეთოდი იყო სისტემურად აცდენილი როგორც კანონს, ასევე იმ ღირებულებებს, რაზეც საზოგადოება უნდა იდგეს. პროკურატურის არგუმენტები ადამიანის პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეომასალის აფიშირების თაობაზე ქვეყნის პირველი პირისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. მე არ ვიცი სოფლიოს არც ერთი პროკურატურა და შემისწორეთ უცდე. არც ერთი პროკურატურა და არც ერთი სახელმწიფო ორგანო სოფლიოში, რომელიც გაავრცელებს ოფიციალურად ჟურნალისტებს მიცემს ადამიანის პირად ცხოვრების მასალებს. ამიტომ მე მინდა მე შევამაყ კანონპროექტი, რომლითაც აიგზავნება ასეთი მასალების შეგროვება, დაისჯება სისხლის სამართლებრივად, ის რაც პროკურატურამ გააკეთა ამ რამდენიმე დღის წინ, ეს დაისჯება სისხლის სამართლებრივად. თუ ასეთი მასალა ჩაუვარდა სისხლის სამართლებრივ ორგანოებს, ეს უნდა განადგურებული იქნას. პრეზიდენტის ინიციატივას გამოხმაურება საკანონმდებლო ორგანოშიც მოჰყვა. პრეზიდენტს გულო შესტკივოდეს სამართალზე და ზნეობაზე, კადრების მოსპობის ინიციატივით კი არ გამოვიდა, არამედ კადრების შექმნის ინიციატორების დაჭრით გამოვიდა. ოპერატიული საქმიანობის შესახებ არსებობს კანონმდებლობა და შესაძლებელია, როგორც ყველა ქვეყანაში ხდებოდეს ოპერატიული მიზნებით კანონის თანახმად ჩაწერა, მაგრამ თუ კი ასეთი ტიპის ინფორმაცია გაჩნდა, ასეთი ტიპის ჩანაწერები გაკეთდა, ინიციატივაა, რომ ის არასოდეს არ გაშუქდეს და საერთოდ განადგურდეს. ეს გაკეთდა პროკურატურის მხრიდან მესმის, იმიტომ რომ როდესაც პოლიტიკურ დევნაზეა საუბარი საზოგადოების იმ ნაწილმა, ვისაც აინტერესებს პოლიტიკური ნიშნით დევნიან, მაგალითად ქარდავას, რომელსაც ამის გამო ბრალს უყენებენ თუ კონკრეტული ბრალეული ქმედებებისთვის, ამისთვის დაჭერდა. თუმცა მე ვისურვებდი, როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, ასეთი კადრების გავრცელება არ მოხდეს. პროკურატურის მიერ გამოქვეყნებულ სამივე ჩანაწერში ჰომოსექსუალი წყვილების ინტიმური ურთიერთობებია აღბეჭდილი. ეს ფაქტი სექსუალური უმცირესობების უფლებადამცველთათვის პოლემიკის საბაბი გახდა, რადგან მათთვის კულუარული ინფორმაციით ცნობილია, რომ პროკურატურის ხელში არსებულ მაკომპრომიტირებელ ჩანაწერებში ჰეტეროსექსუალური ურთიერთობებიცაა ასახული.
რომ გამოიქვეყნებინა თქვა ჰეტეროსექსუალური წყვილის ასეთი ხმაური არ აწყდებოდა. შეიძლება ითქვას ტაქტიკური ნაბიჯი იყო ეს პროკურატურის მხრიდან. ქალის და კაცის ურთიერთობაც რო ყოფილიყო ნაჩვენები, მაინც პრობლემა იქნებოდა. თუმცა ცხადია, როცა ჰომოსექსუალებზეა საუბარი, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში არის ნეგატიური დამოკიდებულება საზოგადოებაში, ამ საზოგადოების რაღაც ნაწილში, ამ ადამიანების მიმართ, ცხადია ეს უფრო სენსიტიური თემაა და უფრო მეტი სიფრთხილე მართებდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამართალდამცავ ორგანოებს. უფლებადამცველების ვარაუდს, რომ ჰომოსექსუალი წყვილების ურთიერთობის ამსახველი მასალა მიზანმიმართულად გავრცელდა, პროკურატურაში არ ადასტურებენ. ეს მასალა შეეხება მხოლოდ სექსუალურ უმცირესობებს თუ არის ჰეტერო წყვილების ურთიერთობებიც ასახული. ამ შემთხვევაში, როგორც ჩემთვის ცნობილია, შეეხება სექსუალურ უმცირესობებს. თუ არ იქნებოდა ქვეყანაში განსხვავებული სექსუალობისადმი ზიზღი, მიუღებლობა და შიში ამ ყველაფრისა, მაშინ არც ვერც ამ ვიდეოებს ჩაწერდნენ და ვერც დააშანტაჟებდნენ ამ ადამიანებს. როცა ამ სკანდალური თემის ანალიზს აკეთებდა, სწორედ ჰომოფობიისა და საზოგადოების ორმაგ სტანდარტებზე გაამახვილა ყურადღება ჟურნალისტმა გიორგი კიკონიშვილმა ლიბერალის ვებგვერდისთვის შექმნილ ბლოგში. ძალიან ბევრი ადამიანი უნდა გამოსულიყო და გაეპროტესტებინა და ეთქვა, რომ სახელმწიფოს არ აქვს არანაირი უფლება, რომ ის მოქალაქის ესე ექცევოდეს. მაგრამ არ მოხდა ესე, ხო, იმიტომ რომ საქმე ეხება ჰომოსექსუალურ კავშირს, რაც ისედაც სტიგმატიზირებულია მოქალაქეების თვალში. უბრალოდ ეს ადამიანები მოქალაქეები იმას არ ფიქრობენ, რომ დღეს თუ სახელმწიფო ვიღაცას აშანტაჟებს იმის გამო, რომ ის არის გეი. ხვალ შეიძლება დააშანტაჟოს სხვა რაღაცის გამო და მეც თქვენს და ნებისმიერ სხვა მოქალაქეს მოუძებნოს ნებისმიერი სხვა მიზეზი, რითაც ის მას წიგნს დააჭერს ზემოდან. ჟურნალისტი თვლის, რომ სწორედ გულგრილი საზოგადოება და მათი ჰომოფობიური განწყობაა იმ დანაშაულის წამქეზებელი, რომელიც ყოფილი მაღალჩინოსნების მხრიდან სექსუალურ უმცირესობებს მიკუთვნებული ადამიანების დაშანტაჟებაში გამოიხატა. მოქალაქეს, რომელიც არის ჰომოსექსუალი, აქვს პათოლოგიური შიში იმის, რომ მისი ორიენტაციის შესახებ არ გაიგოს ოჯახმა, მეგობრებმა და ის მზად არის, რომ აი ამ შიშით ფაქტობრივად საკუთარი ცხოვრების უსაფრთხოების სანაცვლოდ არჩიოს სხვა ადამიანის ცხოვრების უსაფრთხოების, ეს ვთქვათ, დარღვევა. განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ადამიანების მიმართ საზოგადოების დიდი ნაწილი, რომ ნეგატიურად არის განწყობილი, ბოლო რამდენიმე წლის კრიმინალური შემთხვევებით ცხადყოფს. გახმაურებული მკვლელობები, თვითმკვლელობები და საზოგადოების სხვადასხვა ფენებს შორის ამ ნიადაგზე წარმოქმნილი სიტყვიერი თუ ფიზიკური დაპირისპირებების რომ არ გავიხსენოთ, საზოგადოებაში ჰომოფობიის დასადასტურებლად ამ წლის 1 იანვარს მომხდარი მკვლელობაც საკმარისია. ერთმა მამაკაცმა მეორე სასიკვდილოდ მხოლოდ იმის გამო გაიმეტა, რომ ეს უკანასკნელი ქუჩაში ჰომოსექსუალური აქტით იყო დაკავებული. ჩვენ ვსვამთ კითხვას, ჩაიდენდა თუ არა იგივე მამაკაცი მკვლელობას, შემთხვევით ჰეტეროსექსუალური აქტის თვითმხილველი რომ გამხდარიყო. და ახლა ამ და გასული კვირის სხვა მნიშვნელოვან თემებზე ჩვენ შეკითხვებს მთავარი პროკურორი არჩილ კვილაშვილი უპასუხებს. ბატონო, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ბატონო არჩილ, ამ ვიდეო კადრების გამოქვეყნება თქვენ და პროკურატურამ ახსენით მაღალი საზოგადოებრივი ინტერესით. თუ შეიძლება კიდევ ერთხელ განგვიმარტოთ, რა საზოგადოებრივი ინტერესი იყო ეს და ხომ არ ჯობდა სექსუალური უმცირესობის ინტერესების ცოტა მეტად გათვალისწინება? საღამომშვიდობისა, მოგესალმებით. მე უსმენდი ახლა ამ სიუჟეტს, სადაც დომინირებდა აზრი იმის შესახებ, რამდენად იყო აი ამ თემის გამოტანის დროს სექსუალურ უმცირესობათა უფლებები დაცული. არადა ეს საკითხი მოცემულ შემთხვევაში, ჩემის აზრით, არ არის რელევანტური, არ არის შემხებლობაში. მოცემულ თემატიკაში მნიშვნელოვანი იყო საზოგადოებისათვის გვეჩვენებინა ის ავადმყოფური მდგომარეობა, რომელშიც აღმოჩნდა ქართული სახელმწიფო. როდესაც ხელისუფლების შენარჩუნების მიზნით პოლიტიკოსებმა გამოიყენეს სპეცსამსახურები, ხოლო სპეცსამსახურებმა საშუალებად გამოიყენეს ყველაზე მეტად სენსიტიური და ზნეობრივად, ყველაზე მეტად დაგმობადი ქმედება, როდესაც სექსუალური უმცირესობათა ნაწილის მანიპულირებით ხდებოდა რეჟიმის ლოიალობის დადასტურება ცალკეულ პირთა მიერ, რომლებიც ცნობილი ადამიანები და სახეები არიან. აი ამ ნიშნით მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ
აი ეს დისკუსია, რომელიც ჩემი აზრით ცოტა ზედაპირული და შედარებით თავსმოხვეულია, ემსახურება იმ მიზანს, რომ გადაფაროს ის ავადმყოფური გამოვლინება, რომელსაც ადგილი ჰქონდა. და საზოგადოების ყურადღება გადაიტანოს იმ ასპექტზე, რომელიც სადაო არ არის და არც არ ავიხდის საკამათოდ. ის, რომ საქართველოში კანონის ფარგლებში დაცული არის სექსუალურ უმცირესობათა უფლებები, ეს დავის საგანს არ წარმოადგენს. პროკურატურისათვის ეს ღირებულება აღიარებულია კანონისა და კონვენციის ფარგლებში. კი ბატონო არჩილ, მე მესმის რა ინტერესი შეიძლებოდა ჰქონოდა პროკურატურას და გასაგებია თქვენი ლოგიკა, მაგრამ ხომ არ გამოვიდა უნებლიეთ, რომ თქვენ ხელი შეუწყოთ გენდერული შუღლის გაღვივებას. აი ეს იყო სწორედ ჩემი კითხვა. ხომ შეიძლება და უფრო მეტი დაფიქრება გამოგეჩინათ, ვიდრე ვთქვათ დაფარავდით იმ კადრებს, უფრო მეტად დაგეფარათ, იმიტომ რომ იყო დეტალები სიუჟეტშიც იყო ამაზე საუბარი, რომ იქ თითქოს და შესაძლებელი იყო იდენტიფიცირება პიროვნებების. პატა ერთი კვირა გავიდა, ხვალგადის თუ არ ვცდები, მას შემდეგ რაც ეს კადრები გავრცელდა. ამ ხნის მანძილზე იდენტიფიცირებადი რომ ყოფილიყო ვინმეს პოვნა იმ კადრებში, უკვე კარგა ხნის იდენტიფიცირებული იქნებოდა. ეს არ შეიძლება და ეს არ მომხდარიყო საჯაროდ, შეიძლება და მომხდარიყო ოჯახში, ნათესავების წრებში, ჩვენ ეს არ ვიცით. მოდით ჩვენ ვთქვათ იმაზე, რაც ვიცით. ვიცით ის, რომ ასეთი არ გამოვლენილა და არც ერთ ადამიანს, არც შიგნით, არც გარეთ, არც კულუარულად და არც არაკულუარულად მსგავსი პრეტენზია არ გამოუხატავს და ვერც გამოხატავენ, რამე თუ მტკიცედ იყო ტექნიკოსთა მიერ ნათქვამი, რომ ამ კადრების იდენტიფიცირება შეუძლებელია და თვითონ ფაქტი ადასტურებს ამას. ამიტომაც კიდევ ერთხელ შეიძლება გავიმეორო ის, რომ აი ეს იმდენად მძაფრი რეალობის მომსწრე გავხდით, იმდენად დამთრგუნველი და შოკის მომგვრელი იყო, რაც ჩვენ ვიხილეთ, რომ აი ეხლა ეს არის რეაქცია იმ ავადმყოფისა, რომელმაც მიიღო ძალიან მწარე წამალი, მაგრამ ნამდვილად სამკურნალო წამალი და ცდილობს ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ორგანიზმი ავადმყოფის სხეულისა, რომ აი გადაიფაროს ეს თემა სხვა რაღაც საკითხებით. ამიტომ აი აქ უნდა მოვახდინოთ პრინციპული განსხვავება. საზოგადოებას კარგად ესმის, რომ ეს თემა სექსუალური უმცირესობის საერთოდ ყურით მოთხრეულია, აქ არაფერ შუაშია. იგივე გაკეთებოდა სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელთა უფლებადამცველებმა გამართეს აქცია თქვენს ოფისთან. ეს მათ შეეხო. თქვენ შეიძლება გულისხმობთ პოლიტიკოსების განცხადებებს ამ შემთხვევაში და საუბრობთ ამ პოლიტიკურ მოტივზე, მაგრამ თვითონ სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლებმაც გააკეთეს განცხადება ამის თაობაზე და სხვა შორის ბოდიშის მოხდაც მოითხოვეს თქვენგან და პრეზიდენტისგანაც. კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმას, რომ თითოეული ადამიანი მას აღიქვამს საკუთარი შესაძლებლობის ფარგლებში, რაც იქნა და არ გამოვრიცხავ ასევე იმასაც, რომ გარკვეული ადამიანები გარკვეულ როლს ასრულებენ იმ მხრივ, რომ რაღაც იდეოლოგიური ან პოლიტიკური მიზანი შეასრულონ. ამიტომაც მე მივიღებდი ყველა შენიშვნას, რომ მართლაც აი ამ საკრალულ სფეროში ყოფილიყო ინდივიდუალიზაცია, მაგრამ როცა ეს ასე არ არის, ამიტომ შეიძლება ადამიანთა ჯგუფი ამ შემთხვევაში გამოყენებული ყოფილიყო ამ მიზნით. მოდით მე ერთ იმ აზრის განსამტკიცებლად თუ რაოდენ მნიშვნელოვანია აი ასეთი ტიპის პრობლემატიკის წარმოჩენა, ერთ პარალელს მოვიყვან და შეიძლება ეს მხატვრული იყოს, მაგრამ თემასთან დაახლოებულია. თქვენ ყველას გახსოვთ, თუთაშხიაში არის ერთი ასეთი სიუჟეტი, როდესაც კავკასიის ჟანდარმერიის მოხელე მუშნი ზარანდიამ ხმების გავრცელების მიზანი გამოიყენა აბრაგობასთან საბრძოლველად და მაშინ მოღალატე ცოლების მეშვეობით ახდენდა ის ხმების გავრცელებას და ცდილობდა ამით დანაშაული აღეკვეთა. და ეხლა აი რო შევადაროთ, ის რაც 900-იანი წლების მეფის რუსეთის ხერხი იყო, თანამედროვე დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში, რასაც ხელისუფლება ახორციელებდა. ანუ იქ ყოველგვარი შანტაჟის, იძულების გარეშე, ეგრეთ წოდებული ქარის ენერგიით ის ადამიანი ცდილობდა თქვათ შეესრულებინა რაღაც კონკრეტული დანაშაულის წინააღმდეგ მიმართული პოლიტიკა და იქაც კი ზნეობრივ კითხვებს ამჟღავნებს ავტორი ამ ფაქტთან და ჩვენ დღეს დამოუკიდებელ საქართველოში ხელისუფლება შანტაჟით, ცემით, მოსყიდვით ადამიანებს აიძულებს აკეთოს ის,
რაც ეწინააღმდეგება ყველაზე სუფთას. აი ეს არის თქვათ ერთგვარი შტრიხი, რომლის ახლა გახსენების შესაძლებლობა მე მესმის თქვენი. კი ბატონო ბატონაჩილ, მოდით მუშნის არანდიას თავი დავანებოთ და გადავიდეთ მეგის ქარდავაზე. თქვენ პირდაპირ დაასახელეთ მეგის ქარდავა, რომელიც ახლა ძებნილია ამ გადაღებების ინიციატორად. ეს უტყუარი და დადასტურებული ინფორმაციაა უკვე? დიახ, ეს საქმის მასალებით ვლინდება ის, რომ ეს კეთდებოდა თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციის მაღალჩინოსანთა მიერ ეს გაცხადებული იქნა. სამხედრო პოლიციის ხელმძღვანელი ეს ადამიანი ბრძანდებოდა. მის მიმართ გვაქვს ჩვენ არამხოლოდ ჩვენებები, არამედ სხვა მტკიცებულებებიც, კერძოდ ბინის დაქირავება, ფულის გადახდა კონფიდენტებისათვის, რომელიც ოპერატიული სახსრები არის, სხვა ვერ გასცემდა და არც გასცემდა. ასე რომ ეს ყოველივე ჩვენთვის გამოძიებისათვის დასაბუთებული ვარაუდის მიღმა არის. გასაგებია. ბატონო არჩილ, თუ პარლამენტმა მიიღო კანონი, რომ ყოფილი საჯარო მოხელეების საქმეები ნაფიც მასაჯულებმა განიხილონ, ამ ფაქტების გახმაურებით და მეგის ქარდავას სახელის გახმაურებით, თქვენ ხომ არ შეუწყვეთ მის ირგვლივ წინასწარი განწყობის შექმნას, როგორ გონიათ? ჩვენ საერთო ხელწერა ასეთი გვაქვს, როდესაც მაღალი თანამდებობის მქონე პირებს ვეხებით, მაშინ მთლიანად თემა გამოგვაქვს გარეთ, ვაცხადებთ, ვაქვეყნებთ მტკიცებულებებს, ასე რომ ამ შემთხვევაში, ამ ხელწერაში ჯდებოდა ეს განცხადება, იმიტომ რომ ამორფული თავისთავად ეს დანაშაული ვერ იქნებოდა. საზოგადოებისათვის გაურკვეველი იქნებოდა თქმა იმისა, რომ აი ოპერატიულმა თანამშრომლებმა რაღაც გააკეთეს. ისევე როგორც ამორფული და არაფრის თველი იქნებოდა კუდის 12 მაღალჩინოსნის დაკავების შემთხვევაში მათი სახელების და გვარების არ გაცხადება, როდესაც ფარულ ჩაწერა თვალთვალზე იყო საუბარი. ან კიდე ციხეების კადრების შემთხვევაში იმ ადამიანთა დამალვა, ვინც ან მიჩქმალვა, ვინც ამას ჩადიოდა. ასე რომ ჩვენ აქაც უდანაშაულობის პრეზუმპციას ვიცავთ, ვამბობთ, რომ ეჭმიტანილი არის, ამ ბრალდებულია დანაშაულის ჩადენაში, მაგრამ სხვა უკეთესი სიტყვიერი შემადგენლობა ამაზრის გამოსახატავად და საზოგადოებისათვის ინფორმაციის მისაწოდებლად ჯერ არ მოუგონია ადამიანს. გასაგებია. თუ შეგიძლიათ გითხრათ დეტალები, როგორ დაიწყო ამ საქმის გამოძიება, საიდან ჩაგივარდათ ხელში ეს ვიდეო მასალა და თუ არსებობს კიდევ მსგავსი კადრები, გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს 80-მდე ვიდეო არის პროკურატურაში თუ სადღაც სხვაგან. ჩვენ ასეთნაირად დავიწყეთ გამოძიება, რომ მოგმართა მსხვერპლმა, რომელმა მსხვერპლმაც მიიღო ფოსტის მეშვეობით წერილი და ვიდეო ჩანაწერი, წერილში მისგან ითხოვდნენ გარკვეული თანხის გადახდას, წინააღმდეგ შემთხვევაში ის ჩანაწერი გავრცელდებოდა, რომელიც მან მიიღო. ჩანაწერში ამ ადამიანმა ამოიცნო თავისი თავი, ასე ვთქვათ, იმ მახეში გაბმის შედეგად გადაღებული, რომლის რაღაც მსგავსიც გავრცელდა ჩვენს მიერ, მან მოგმართა ჩვენ და აი აქედან დავიწყეთ უკვე გამოძიება. გამოძიების შედეგად მოვიპოვეთ გარკვეული ფირები, მოვიპოვეთ ახსნა-განმარტებები, გავრცელებული ინფორმაცია 80 და მეტი ასეთი ვიდეო ფირის შესახებ მართლაც მოიპოვება საგამოძიებო მასალებში, ანუ ეს მხოლოდ და მხოლოდ იმას მიანიშნებს, რომ მასშტაბები ასეთი ქმედების იყო ძალიან დიდი. და ერთი ესეთი შეკითხვა მინდა დავაზუსტო, აი იმ ფირებში, რომლებიც თქვენ მოიპოვეთ, მხოლოდ ჰომოსექსუალური კავშირებია გადაღებული თუ სხვა ასახის ჰეტეროსექსუალურიც? ჰომო. მხოლოდ 80-ვეში. ჩვენ ხელთ არსებულში. კი ბატონო, მაშინ რა გარანტია არსებობს კიდევ რომ ეს მასალები არ გავრცელდება? მე არ გულისხმობ მაინც თქვენს ხელთ არსებულ მასალებს, ვრცელდება ინფორმაცია თითქოს კიდევ არის ესეთი ვიდეოები, რომლებიც თითქოს და მეგის ქარდავამ წაიღო საზღვარგარეთ. რა თქმა უნდა, ასეთი გარანტია არ არსებობს. ჩვენ შეგვიძლია გარანტირებული ვიყოთ იმ მასალებზე, რომელიც ჩვენ ხელთ არის, რომელიც მტკიცებულებაა და ამ მასალების შენახვას, გასაიდუმლოებას და გამოყენების წესს განსაზღვრავს კანონი, მაგრამ ჩვენ როგორ შეგვიძლია აღკვეთოთ და პასუხისმგებლობა ავიღოთ მათზე, ვინც ფლობს ასეთ მასალებს და რაც მე მოგითხრეთ, როგორ გახდა ჩვენთვის ცნობილი აი ამ გამოძიების დაწყების საწყისი რა იყო, ესეც ამას ადასტურებს, ხო? ანუ დაინტერესებული პირის ხელში აღმოჩნდა ეს ვიდეო მასალა და მსხვერპლს მოსთხოვა ფულის გადახდა. მას შეეძლო არ გადახდის შემთხვევაში გაევრცელებინა სხვაგვარად, ასე რომ ამის გარანტია ბუნებრივია ვერ იქნება. იქნება ერთადერთი თუ სრულად ამოვიღებთ, მაგრამ მეორეს მხრივ სად არის გარანტია იმისა, რომ არ არსებობს რამოდენიმე პირი.
და სწორედ ეს არის თქვათ აი ამ დანაშაულის ვერაგი ბუნება რომ მისი სრულად აღმოფხრა ალბათ ძალიან ძნელი არის. გასაგებია და ბოლოს ეს თემა რო ამოუწუროთ, ჩვენ კი უკვე შევეხეთ ნაწილობრივ ამ კითხვას, მაგრამ სექსუალური უმცირესობების უფლებათა დამცველებმა და თვითონ სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებმა განცხადება გაავრცელეს, რომელიც თქვენ დარწმუნებული ვარ ნანახი გაქვთ. ხომ არა გაქვთ თქვენ მათთვის რაიმე სათქმელი, ისინი ბოდიშის მოხდას მოითხოვენ? ბოდიშის მოხდა ნიშნავს ისეთი პოზიციიდან დაფიქსირებას აზრისა, როდესაც რაღაც შეცდომა იქნა დაშვებული, როდესაც საზოგადოებას ან ვინმეს უმართებულად გული ატკინე, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში სარკის როლი შევასრულეთ. ჩვენ საზოგადოებას ვაჩვენეთ მისი სახელმწიფო. ჩვენ ვაჩვენეთ ის მოხელეები, რომლებმაც ხელყვეს ყველაზე უფრო ძვირფასი, რასაც ემყარება ასე თქვათ სახელმწიფო, ისევე როგორც ოჯახის, ნეობა, ტრადიცია, დრიტა, რაც არის ჩვენი ყოფის. და თუ შეიძლება ამ ავადმყოფობის გამოვლენისათვის ვინმე ბოდიში მოიხადოს უпростоრად მკურნალმა, ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა ასე გაუთანაბრებთ ჩვენ თავს, რისთვის, რატომ იმისათვის, რომ ავადმყოფობა წარმოვაჩინეთ, მაშინ იქნებ ილია ჭავჭავაძეს მოეხადა ბოდიში კაცია ადამიანის შექმნისათვის, თუმცა ახლა შედარებას არ ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, ბუმბერას ადამიანთან. ანუ ეს არის ის ქმედება, რომელიც უნდა დროულად გავაკეთოთ და მე გეტყვით კიდევ ეს არ არის ბოლო, ასე ვთქვათ, გაჭრა ამ ხრივ. აი ჩვენ ვიხილეთ ცოცხები საპრობილეში. ჩვენ ვიხილეთ, თქვათ, აი ჰომოსექსუალური ასეთი შანტაჟი თავისუფლებაში, მაგრამ ჩვენ გვაქვს უამრავი სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია და მონაცემები, რომლის უბრალოდ გაფიქრება ადამიანს შეზარავს. მე შემიძლია გითხრათ ეს ახლა კადრებით არ იქნება თანხლებული ჩემი საუბარი, მაგრამ წარმოიდგინეთ, როდესაც პატიმარს აყურებინებენ მისი ოჯახის წევრის გაუპატიურებას. წარმოიდგინეთ შემთხვევა, როდესაც ყელამდე მიწაში ადამიანს ფლავენ და მის თავზე, ასე ვთქვათ, ბუნებრივ მოთხოვნილებებს იქ მოყოფილებენ. ეს არ არის, ასე ვთქვათ. თავარი პროკურორი ხართ ახლა, ესეთი განცხადება, მე მგონი უნდა ტოლფასი იყოს სისხლის სამართლის აღძვრის, როგორც მინიმუმ. თქვენ თუ ამ ფაქტების შესახებ იცით რამე? და სწორედ იმ თავარი პროკურორი რომ ვარ და ვფლობ ამ ინფორმაციას და ვსწავლობთ და ვმუშაობთ, ამიტომ ამბობ ამას და არა ვინმე სხვა ადვოკატი რო ყოფილიყავი კიდე. ანუ გამოძიება მიმდინარეობს ამ საქმეში. რასაკვირველია და მინდა ვთქვა, რომ ავადმყოფური ქცევის ფანტაზიის სასრული აქ არ არის. ჩვენ საოცრად არაადეკვატური, საოცრად არაპროგნოზირებადი და ძნელად განსაჭრეტი, ასე ვთქვათ, რეალობის ხილველები ვართ, როდესაც აი ამ ყველაფერს ვაწყდებით, მაგრამ უკვე გაკვირვების სიმპტომიც კი გვიქრება, რამე თუ ეს ყველაფერი ხდებოდა ჩვენთან, აქ ჩვენს სახელმწიფოში და ამის ვიდეო მასალა არსებობს, რამე თქვენ გინდათ თქვათ? მოდით ამ კითხვაზე ახლა მე თავს შევიკავებ, იმიტომ რომ ეს თავის დროზე შესაბამისად თუ ჩაითვლება გამოძიების პოზიციებიდან გამომდინარე გაცხადდება, მაგრამ ის რაც გითხარით, მიიღეთ როგორც ერთ-ერთი მტკივნეული ფაქტი იმ ავადმყოფური ყოფისა, რომელშიც